მას შემდეგ რაც ჩვენთვის გახდა ცნობილი პრეზიდენტის გადაწყვეტილების შესახებ სიტყვით გამოსულიყო ეროვნული ბიბლიოთეკის შენობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს უკლებლივ ყველა დანაყოფი ვინც დადგენილი წესის თანახმად ჩართულია ხოლმე ასეთ დროს უსაფრთხოების უზრუნველყოფის ღონისძიებებში კერძოდ საპატრულო პოლიცია ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტი დედაქალაქის პოლიციის მთავარი სამმართველო დაუყოვნებლივ იქნენ მობილიზებულნი რათა უზრუნველგოყო როგორც პრეზიდენტის აგრეთვე მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვა განაცხადა შინაგან საქმეთა მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა პოლიციის დეპარტამენტი დედაქალაქის პოლიციის მთავარი სამმართველო დაუყოვნებლივ იქნენ მობილიზებული რათა უზრუნველგოყო როგორც პრეზიდენტის აგრეთვე მოქალაქეების უსაფრთხოება ამასთანავე ყველასთვის და მათ შორის უმცირესობისთვის ცნობილი იყო რომ ეროვნულ ბიბლიოთეკასთან შეკრებას აპირებდნენ უკანასკნელ პერიოდში გათავისუფლებული პოლიტპატიმრები მათი ოჯახის წევრები ახლობლები ასევე 26 მაისის და 7 ნოემბრის საპროტესტო აქციების დროს დაზარალებული მოქალაქეები შესაბამისად მოსალოდნელი ექსცესების თავიდან აცილების მიზნით პოლიცია მაქსიმალურად შემჭიდროვებულ დროში შეძრო უზრუნველყო შენობაში ორი ალტერნატიული შესასვლელი გაკეთდა შესაბამისი კორიდორი რათა ეროვნული ბიბლიოთეკის შენობაში უსაფრთხოდ შესულიყო პრეზიდენტი და მოწვეული სტუმრები უნდა აღნიშნოთ რომ ჩვენი შეთავაზების მიუხედავად სამწუხაროდ პრეზიდენტს ესარგებლა ალტერნატიული შესასვლელით პასუხად მივიღეთ საქართველოს პრეზიდენტის მოთხოვნა იმის თაობაზე რომ მხოლოდ ცენტრალური შესასვლელით ისარგებლებდა ამის თაობაზე მე მინდა განმარტო რომ მე ვესაუბრე უშიშროების საბჭოს დივანს გიგა ბოკერიას და იმედი მაქვს რომ იგი არ უარყოფს ამ ფაქტს და არ დაამახინჯებს ამის შემდეგ რაც ახლა მოგახსენებთ ძალიან კარგად ჩანს ვიდეო კამერებში და ვიდეო კადრებში და ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ მოსახლეობას ჩვენ ამის საშუალება გვაქვს თუ როგორ მივიდა შენობასთან სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი თენგიზ გუნავა რამაც ხალხის პირველი მღელვარება გამოიწვია პოლიციელების რჩევის მიუხედავად რომ მას დაუყოვნებლივ რომ ის შესულიყო შენობაში დაუყოვნებლივ ის მაინც გარეთ აქციის მონაწილეებთან დარჩა რამაც კიდევ უფრო გააღიზიანა დემონსტრანტები ამის შემდეგ რამდენიმე წუთში მოვლენების ეპიცენტრში აღმოჩნდა თბილისის მერი ბატონი გიგი უგულავა ნაციონალურ მოძრაობისა და საპარლამენტო უმცირესობის წევრებთან ერთად კადრებში კარგად ჩანს რომ დედაქალაქის მერი და მისი თანხლები პირები რომელთა შორის ყველა შორის სისხლის სამართლის პასუხებაში მიცემული მოხელეებიც იყვნენ სამწუხაროდ მოქმედებდნენ როგორც პროფესიონალ პროვოკატორთა ჯგუფი რომლებიც აგრესიული ყიჟინის თანხლებით მიზანმიმართულად ფიზიკურ კონტაქტზე წავიდნენ იქ შეკრებილ დემონსტრანტებთან რამაც როგორც მოსალოდნელი იყო გამოიწვია იცედაც დაძაბული ხალხის უკიდურესი აღელვება და დაიწყო შეხლა შემოხლა და ფიზიკურად დაზიანდნენ ადამიანები მათ შორის პოლიტიკოსებიც სიტუაციის ხელოვნურად გართულების შემდეგ მე პირადად მივედი ეროვნული ბიბლიოთეკის შენობასთან და მოვუწოდე დემონსტრანტებს რათა დაუყოვნებლივ დაშლილიყვნენ და სამართალდამცავი ორგანოებისთვის მიეცათ მათზე დაკისრებული მოვალეობების შესრულების საშუალება ამის შემდეგ სიტუაცია განიმუხტა თქვენ კარგად ნახეთ ჩვენთვის საგანგაშოა როცა აღნიშნული კონფლიქტის გამოწევას და პროვოცირებას ადგილი ჰქონდა ქალაქ თბილისის მერის გიგი უგულავას ნაციონალური მოძრაობის და საპარლამენტო უმცირესობის წევრების მხრიდან სულ დაგიდასტროთ რომ ჩვენ დავიწყეთ ინციდენტის გამოძიება და პირობას ვიძლევით რომ კანონის წინაშე პასუხსაგებენ როგორც პროვოკაციის ინიციატორები ასევე ის ხალხი ვინც ჩაიდინა ძალადობა კატეგორიულად ვაცხადებ როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი ჩვენ არ დავუშვებთ და საფუძველშივე აღკვეთავთ ყოველგვარ დესტაბილიზაციის ნებისმიერ მსვლელობას აქვე მინდა განმარტო რომ ნებისმიერ ძალადობა არის ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელი და ჩვენ არ დავუშვებთ არავითარ ძალადობას იქნება ეს პროვოცირებული ინსპირებული ჩვენი მომხრეების თუ მოწინააღმდეგების მხრიდან არანაირი საფუძველი ქვეყანაში სამოქალაქო დაპირისპირების გამოწვევის არ არსებობს და საქართველოს პოლიცია ყოველთვის იქნება საკუთარი მოქალაქეების უფლებებისა და თავისუფლებების სრულფასოვანი რეალიზაციის გარანტი